ხილა. ბაქრაძე სვოფშირი მიიღო ბურთი, გაუშვა ჩემს კარგად. უპირატესობა თეზეუს ახლოს არ მიიყარა. ბევრი მცდელობის მიუხედავად ქელაძე დგას ისევ ხუთი ნომრის პოზიციაზე. სვოფშირი გახარჯა უკვე მეტი ხოშტარიამ. კარგად მისდით სროლები პერიმეტრიდან. სვოფშირი. მორიგი ფეიდე. დელტა ისევე როგორც დღევანდელ შეხვედრაში, თუმცა ამ შემთხვევაში უფრო კარგად პოტერი. შემდეგ სვოფშირი გაუშვა, ჩაუხულა სხვაობა. 56-50 და ჯარიმა შეტევა. დამარცხდა გაუსთან და ამ სეზონშიც ექნებათ შანსი მოიპოვონ მეს.